საღამოს შვიდობისა მოგესალმებით ძვირფასოს სტუმრებო. გილოცავთ დამდეგ 2011 წელს. მე მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, ყველაფერი კარგი, რაც კარგ ემოციებთან არის დაკავშირებული. ასევე როგორც ვთქვით 2011 წელი კატა კურდღლის წელიწადია და კატას და კურდღელი ცისრაფებთან ასოცირდება. მე მინდა თითეული თქვენთაგანი ჩაფიქრებული ოცნება ესევე სწრაფად აღწერნოდეთ, რა თქმა უნდა 2011 წელს როგორც სწრაფი წელიწადის ჩვენ გვექნება. პრინციპში როგორც ჩვენა გვიხდა კოტიკო, იმიტომ რომ შარშან თუ თქვენ რომელიმე ადამიანი იყავით შარშან, მე დარწმუნებული ვარ ბევრი იყავით. ძალიან გთხოვთ ხელი აიწიეთ, ვინ იყო შარშან ამ კონცერტზე? სრულიად საქართველო, ეგრეც ვიცოდი. შარშან კოტიკო, მე და შენ ჩაუთქვით, რომ მომავალი წელი მოგველოცა ჩვენ. მე მგონი ახთა და მე მჯერა, რომ ყველა სურვილი ხდება, რომელსაც ნამდვილად გულით დაუთქვავთ. მაშასე, ჩემო ძვირფასებო, მე მინდა გითხრათ კიდევ ერთი რამ. თქვენთან ერთად მე მინდა მიულოცო ყველა იმ ქართველს, ჩვენ თანამოქალაქეებს, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ, ჩვენ ემიგრანტებს ვესალმებით აი ამ სცენიდან და გვინდა რომ 2011 წელი წარმატებული წელი ყოფილიყოს თქვენთვის და 2012 წელს მაინც შეხვედრით ერთად ჩვენს ქალაქში და ჩვენს ქვეყანაში. კოტიკო, ესე იქნება ნამდვილად. რაც თავარია, კონცერტი ბევრად უფრო მასშტაბიანია წელს, ამიტომ თქვენგან არის მხოლოდ საჭირო ომახიანი აპლოდისმენტები ყველა იმ მონაწილეზე, რომელიც გამოვა დღეს თქვენთვის აქ სცენაზე და რაც თავარია, მე ძალიან მიხარია, რომ ძალიან ძალიან ბევრ ადამიანს ხედავ და ჩვენ ყველა დღეს ერთად შევხვდებით 2011 წელს. მაშასე, ხურვალი აპლოდისმენტის თანხლებით გამაგონეთ მე თქვენი ხმა, ემოცია, რომ ყველანი კარგად ვართ და ყველა ველოდებით მხიარული განწყობით 2011 წლის დადგომას და პრინციპში მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ, რომ მართლაც აი ესეთი თბილები ხართ და ესეთი თბილი მუხტი მოდის თქვენგან. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩემს კოლეგას, მეგობარს, უშენიერეს, წამყვანს სალომე გოგიაშვილს, რომელიც დღეს ხარს მიშვენებს. და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ადამიანს, რომელიც მე მიმშვენებს ხარს. ეს გახლავთ ჩემი მეგობარი, ჩემი უცვლელი პარტნიორი კოტიკო თოლორაია. დიდი მადლობა. მაშასე, მე მგონი დროა, რომ ჩვენი გალა კონცერტი გახსნილად გამოვაცხადოთ და დარწმუნებული ვარ, რომ ყველანი ხურვალი აპლოდისმენტის თანხლებით მივესალმებით ჩვენს პირველ შემსრულებელს, რომელიც გახსნის დღევანდელ კონცერტს. და ეს ადამიანი გახლავთ ბესი კალანდაძე. აპლოდისმენტები. Salam jüdobe, çemu zürpasebo, gilotsavt. Damde gakhaltsels, jamtelobis bedniyerebis da siketis bomda adegebos. Akhla Hovard Simberis khasiatze. Etat vivgerot. Махсус рогор шемомхеде, севдиани твали. Magazki ise vaçta şeni koçmuş kolli mere kari amo arda teli game kroda çapki çapki şeni tvebi sudale bakonda kari main sarda tkada çömer şori şatga vela peri tanza ido şeni koçmuş garda ahla roca შენი გოცნის ناز დაყვალებსივა ناز დაყვალებსივა ناز დაყვალებსივა მერე ხარი ამოვარდა თელი მამე ქროდა ჩემთი თქვი შენი ხმების ზურნელება ქონდა ზურნელება ქონდა ბაკონდა მერე ხარი ამოვარდა თელი ღამე ქრონდა.
როგორ შემომხედე სევდიანი თვალი გილოცავთ ახალ წელს დამდეგ ახალ წელს სიკეთე იყოს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ქალაქის მეგზური მადლობთ დიდი მადლობა ბესი კალანდაძე ხურვალი აბოლტისმენის დახლებით გავაცილოთ ბატონი ბესო Маша, се мегоინო, карги დასაწყისია ჩვენი ვრაც. დაიწყეთ, ესე იგი, ჩვენი კონცერტი, ჩვენი гала კონცერტი და ამაში მე დავწმუნდები მას შემდეგ, როდესაც გავიგებ თქვენი ტაშის ხმას. ტაში გამაგონეთ, რომ მოგწონს კონცერტი. ყველა ტიკონი გოდი კომედიაში ვიცეკოთ, ეს ძალიან კარგია. თქვენ შეგიძლიათ იცეკოთ, ბოლომდე მოკლედ დაიხარჯოთ, იმიტომ რომ დღეს ხომ ახალი წელია, კოდიკო. სულ რაღაც რამდენიმე საათი უკვე დადგება 2011 წელი და ყველანი ერთად შეხვდებით 2011 წლის დადგომას. შე რამე ტრადიცია ხომ არ გაქვს, რომელსაც მუდამ აკეთებ, როდესაც დგება ახალი წელი. მე ცაში ვიხედები ხოლმე, ღმერთს მადლობა ვთქვა, რომ 2000 წელი, 2000 ანუ წინა წელი, რომ წინა წელი ესეთი კარგი იყო და იმის იმედით, რომ 2011 წელი უფრო კარგი იქნება წინა წლებისგან გას ყოვებით. ასე რომ დარწმუნებული რომ მართლაც უფრო კარგი იქნება, იმიტომ რომ ყოველ წელიწადს უფრო და უფრო ლამაზდება ჩვენი ქალაქი, ჩვენი ქვეყანა, ჩვენს სცენას და რა თქმა უნდა თქვენს, რას ყველაზე მთავარი არის ძვირფასო სტუმრებო. მაშა ასე მეგონი გადავიდეთ უკვე კონცერტზე, გავაგრძელოთ კონცერტი და სცენაზე მინდა მოვიწვიო ადამიანი, რომელიც არამარტო დღეს არის გამარჯვებული, არამედ მან თავისი პოპულარობა მოიპოვა გამარჯვებით. გამარჯვებით მოიპოვა და თქვენ კარგად გახსოვთ პირველი ჯეოსტარი, როდესაც ყველანი ძალიან დაკვირვებით უყურებდით აი ამ ტელეშოუს და რა თქმა უნდა ყველანი გულშემატკივრობდით მის გამარჯვებას ადამიანის, რომელიც უკვე ჩვენთან არის სცენაზე და მოგილოცავთ დამდე 2011 წლის დადგომას. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი ხვდება თუ ვიზია ლაპარაკი. პირველი ჯეოსტარი, პირველი გამარჯვებული. გამაგონეთ თქვენი ხვა, ვინ შეიძლება იყოს ეს ადამიანი? აჩიკო ნიჟარაძე. მართალია. თითქოს დღეს იწყება დღეს გული ზეიმობს მიწდება მოვიდა ახალი და წვენი დამთავრდა წინას ხივი დაეშვება
გამარული. გილოცავთ ყველას, მრავალს დაესარით, ბედნიერებას გისურვებთ ყველას. აჩიკო ნიჟარაძე, მხურვალე აპლოდისმენტები აჩიკოს. Მადლობთ აჩიკო. დიდი მადლობა აჩიკო, დიდი მადლობა თქვენ რომ ესე აქტიურობთ და მე მგონი დადგა დრო რომ უფრო გავაქტიურდეთ და სცენაზე მოვიხმოთ ის ნიჭიერი ადამიანი, რომელსაც მთელი საქართველო იცნობს. მთელი საქართველო იცნობს თავისი ნიჭიერებით, თავისი ვოკალური მონაცემებით, თავისი ორიგინალური ხედვით, ხო? რა თქმა უნდა, თავის ხმის ტემბრით ეს არაორდინალური ადამიანი გახლავთ, ყველასაგან და ყველაფრისგან განსხვავებული იმიჯის მქონე ადამიანი. მოკლედ, ბევრი რომ აღარ ვილაპარაკოთ, მე მინდა თქვენი ხურვალე ტაშის თანხლებით სცენაზე მოვიწვიო ანრი ჯოხაძე. Селкац, твили сура, не хварц шеби упнеди. Схвасар ветхуи, не хвар харо, марто шенге упнеди. Гоголевис, кручелива, тгвар зебехит гаудива. Гаукам медула и внебис, сивдера да дардива. დიდი მადლობა ანრის. ანრი, ძალიან დიდი მადლობა ლამაზი თოვლის ბაბუებისთვის და ფიფქიებისთვის. მართლაც მე მგონი ლამაზი საღამო გამოვიდა და ყველანი მე მგონი ძალიან კმაყოფილები ვართ. ამას რა თქმა უნდა, თან მომსახურებასაც თუ დააფასებ ძალიან კარგი იქნება. მშვენიერი, მშვენიერი ყველაფერი. ესე იგი, ჩემო ლამაზებო და ჩემო კარგებო, მე კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ დამდეგი 2011 წელი, რომელიც სულ რაღაც 55 წუთში უკვე დადგება. ძალიან ველოდები ამ წელს, იმიტომ რომ მინდა რომ ჩაუთქვას სურვილი, რომ კიდევ ერთხელ მომავალ
ახალ წელს, იგივე სცენაზე, იგივე დროს, ისევ და ისევ თქვენთან ერთად, რომ მე და კოტიკოში ვხვდეთ ამ წელს, ხო? და რა თქმა უნდა, მოგილოცოთ 2012 წლის დადგომას. მაშა ასე, მე მგონი თუ არა, რომ გაგრძელდეს ჩვენი კონცერტი, გაგრძელდეს ისე ლამაზად, როგორც დავიწყეთ და მე მინდა სცენაზე მოვიწვიო ადამიანი, რომელმაც თავის დროზე ალბათ აი ანრის ნიჭიერებაზე ჩვენ ვისაუბრეთ და მართაც მე და სალომე პატარები ვიყავით, ანრის პატარა იყო, როდესაც ამ ადამიანმა თავის ნიჭიერებაზე ალაპარაკა სრულიად საქართველოს და მისი ხმის გაგონებაზე აბსოლუტურად ქალიც და კაციც ხურვალი აპლოდისმენტს ყოველთვის არასდროს უბრალოდ არასდროს არიშურებდა. მისი ხმის ტემბრი არის აბსოლუტურად განსხვავებული და არ შეიძლება მისი ხმის გაგონებისას ვერ მიხვდე თუ ვინ არის ეს ადამიანი. მაშასე, ჩემო ძვირფასებოდა ლამაზებო. ძალიან გთხოვთ მაქსიმალური ტაშით და ენერგეტიკით, ენერგიით მივესალმოთ თემურ ციკლაური. საქართველოს უფალმა ზე ამოდიოდა, ხვარე ჩადიოდა, მამალი ყიოდა, კვამლი ადიოდა, ვიღაცა შიოდა, ვიღაცა სიოდა, ვიღაცა ტიროდა და დრო გადიოდა. Tarsa khvino kvevridan khapshi khapidan dokshi dokidan jamshi kartuli siskhli kartuli suli gadadioda katsidan katshi სვანდნენ, ამღრებდნენ, ღრიდნენ, უღმერთო თრხვნიდნენ, უგლოდ ხიდნენ და მიუხედავად ამისა მაინც გამოიარა რუსთველის გული. გამოიარა ვახტანგის გული, გამოიარა თამარის გული, გამოიარა დავითის გული, გამოიარა სულხანის გული. Thank you.
Таглочот упалма. Мадлоб. Диди мадлоба, бадоно Тэмур. Диди мадлоба титеул ткен тангас. Ме минда диди мадлоба гадаухадо телекомпания Имец, ромелмац сашвалеба мица ჩვენს მოსახლეობას, რომლებიც სახში არიან და ელოდებიან 2011 წლის დადგომას, რომ გვიყურონ პირდაპირ ეთერის საშუალებით. Ასე რომ ყოველას მოგკითხვა, ვინც ტელეეკრანებთან შეხეთხეთ და თვალყურს ადევნოთ ჩვენს კონცერტს. ჩვენი კონცერტი ნამდვილად განუმეორებელი იქნება, ასე რომ რჩებით ჩვენთან ერთად. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენი ქალაქის საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს, რომლებმაც ესე მართაც ორგანიზებულად და მობილიზებულად შექმნეს სიტუაცია, რომ ყველანი დაცულები ყოფილიყავით და რა თქმა უნდა მე და შე ვართ შვიდად სცენაზე, რომ რაღაცა არ ფეთქდება ჩვენს გარშემო. ეგ უკვე კარგია. ძალიან კარგი. მაშასე გადავიდეთ მომდენო შესრულების გამოსვლაზე და სანამ წარვადგენდეთ ამ ადამიანს, მე მინდა სალომეთ ცირეოდენის შესავალი გააკეთო ამ ადამიანის შესახებ. კი ბატონო. ამ ადამიანის სიმღერის გაგონებაზე არ ამგონია, რომ რომელიმე ადამიანს არ უნდებოდეს ან ცეკვა, ან იმ სიმღერის ბღერა, რომელსაც თავად ეს ადამიანი ქმნის და შემდეგ თვითონ ასრულებს. და მართლაც რომ ქალაქური სიმღერების უბადლო შემსრულებელი გახლავთ ეს ქალბატონი და მე მინდა ყველამ ერთად ჩვენს ქალაქში მივესალმოთ აი ამ სცენაზე ნატო გელაშვილს. აპლოდისმენტები. ოღონდ ერთი პირობით რომ ყველა ვიმღერებ. დეკემბერი დადგაოდა ცამ იცვალა ფერი. მე კი ისე მარტო ვარ და გელი. დეკემბერი დადგაოდა ციდან ფანდელს ველი. როგორ მინდა მოფერება გარკვეულ თქვენი. ციდან ცვივა ფანდელი თაფირუზის ფერია. მოგეფერო მინდა მაგრამ სხვისი ხარა დაძანელი. შესნა ბიჭებს ველი მონადრება ძნელია ოცნები. ჩემი სული თქვენი იყოს, თქვენი სუნთქვა ჩემი. მე უთქვენოთ აღარ მინდა არაფერი. ერთად